მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე მინდა თქვენ გესაუბროთ ერთ ფილმზე, რომლის გადაღების შემდგომ, არსებობს ესეთი თეორია, რომ ეს რეჟისორი ამ ფილმის გადაღების გამო მოკლეს ბრჭყალებში მასონებმა. მეგობრებო, ეს არის ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი რეჟისორის ფილმი, ეს არის სტენლი კუბრიკის მიერ გადაღებული ფართოდ დახუჭული თვალები, სადაც არის აშკარა სიუჟეტური მხილება რაღაც საიდუმლო ორგანიზაციის, რომელიც ატარებს ხალხისგან დამალურად გარკვეული სახის ძველ წარმართულ ორგიებსა და რიტუალებს. პირველად ეს ფილმი მე როდესაც ვნახე, პირველი რაც მე შევამჩნიე, გარდა იმისა რომ აქ იყო, ძირითადად ფილმი იწყება ისე რომ არის თამაშობს ტომ კრუზი და ნიკოლ კიდმანი, სადაც არიან ცხოვრობენ, საკმაოდ ნორმალური და ბედნიერი ოჯახი, უბრალოდ არსებობს მათ შორის რაღაც გარკვეული პირადი უთანხმოები და პირადი პრობლემები, რაც ძირითად აქცენტს ეს ფილმი, დასაწყისში აკეთებს ამის შესახებ, მაგრამ შემდგომ როდესაც ტომ კრუზის სახიობი შეხვდება მის ძველ მეგობარს, ეს არის როგორც მე მახსოვს ბარია თუ რაღაც კაფის მსგავსი, სადაც ის უკრავს ფორტეპიანოზე, ეტყვის რაღაც წვეულების შესახებ, სადაც მიცემს პასვორდს, ამ პასვორდის და პაროლის შეყვანის შემდგომ უნდა გახდე ამ რაღაც ერთგვარი საზოგადოების, საიდუმლო საზოგადოების ნაწილი, სადაც მოგვიანებით, როდესაც მივა, იქ თავისი დრესკოდია საჭირო, იქ უნდა გეცვა შესაბამისი სმოკინგი, ტანისამოსი, სახეზე უნდა ქორდეს მსგავსი სახის ნიღაბი, შენი იდენტიფიცირება არ უნდა ხდებოდეს. და როდესაც შევა ამ რიტუალზე, იქ ნახავს, რომ რაც ალბათ რეჟისორს უნდოდა ჩვენთვის ეთქვა, რომ აქ იყო რაღაც გარკვეული სახის სექსუალური ორგიები, რიტუალები, რომელსაც ატარებს, რომელიღაც თუ არ ვცდები, როგორც ფილმში არის ეს მოცემული, რაღაც მაგისტრი დგას ცენტრში და გარშემო ეს შიშველი გოგოები არიან და რომლებიც რაღაც სარიტუალო ორგიას ატარებენ. ისე მოხდება, ეხა ვისაც ნანახი გაქვთ ეხა და უბრალოდ ვისაც ნანახი არ გაქვთ, აქვე გეუბნებით, რომ ეხა დიდ სპოილერს მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ფილმის არ უნდა არსებობდეს ესეთი ადამიანები, ვისაც ამ ფილმის შესახებ გაგონილი რამე არ აქვს ეხა, ხო? ისეთი რამე არ ხდება, რომ ეხა მე თქვენ დაგასპოილეროთ, აი ის რომ ნახოთ და რაღაც მომი დაგეკარგოთ, ეგეთი რამე არ არის, ნამდვილად ტვისტი არ იხსნება არცად. აქ არის თემა, არის აბსოლუტურად სტატიკურად დინამიური ფილმი. ისე მოხდება, რომ პაროლს, შესვლის პაროლი იყო ფიდელიო, როგორც მე მახსოვს, უბრალოდ იქ რომ დაესწრო, შოუზე იქ იყო აბსოლუტურად სხვა პაროლი, როდესაც ტომ კრუზი ეტყვის, რომ პაროლი დამავიწყდაო და მერე მაგისტრი უბრუნდება და ეუბნება, მნიშვნელობა არ აქვს, შენ საერთოდ დაგავიწყდა თუ საერთოდ იცოდი ან თუ არ იცოდი, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. როდესაც შეამჩნევე, რომ ეს ადამიანი იყო შეგზავნილი, შეპარული ადამიანი, მოულოდნელად გამოვა გოგო, რომელიც, ეს ადამიანი უნდა მოკლან ტომ კრუზი იმის გამო, რომ არალეგალურად ესწრება ამ რიტუალს და ამ ღონისძიებას. და გამოვა გოგო, რომელიცაც თელამის, ესე თქვა, ბრჭყალებში ცოდებს და ყველაფერს აიღებს საკუთარ თავზე და ამას კლავენ. ერთხელ გამოვა ბუნძულებენ იქიდან, მაგრამ მეორედ კიდევ ბრუნდება, რამდენადაც მე მახსოვს, და უკვე აფრთხილებენ ისინი. და არის ძალიან საინტერესო კადრი ფილმში. მე ამას მეგონი საუბრები მაქვს. როდესაც ბრუნდება ტომ კრუზი სახლში, ხედავს შემდეგი სახის სურათს. საკუთარი ცოლის გვერდზე, ეს საიდუმლო ორგანიზაციის წარმომადგენლები დებენ ესეთი სახის ნიღაბს. ეხლა მე თქვენ სურათს გამოგიდანთ და მიხვდებით ამის შესახებ ყველაფერს. ამით, ეხლა რომ კარგად დაფიქრდეთ, მიხვდებით ერთი რამის მნიშვნელობას რეალურად. რომ ანახებენ ძალაუფლებას ისინი, რომ ისინი სახლში ისე შემოვიდნენ, რომ ამის შესახებ ვერავინ ვერ გაიგო საერთოდ. ამას პლუს დამატებული ის ფაქტი, რომ მათ შეეძლოთ რომ მოეკლათ სოლი, მაგრამ არ მოკლეს და მესამე დაუტოვეს ძალაუფლების სიმბოლო, ნიღაბი გვერდზე, იმის გამოხატველა, თუ ის კიდევ გაიმეორებდა მსგავსი სახის ქმედებას, მას უბრალოდ გააქროპდნენ, მოკლავენ ანას შემდეგ. ეს ფილმი გადაღებულია თვორცდები 1917 თუ 1919 წელს. ზუსტი 2000 წლის და 2000 წლის ჟამსრო ფიგურირებს, ეს ძალიან კარგად მახსოვს. და ფილმის მონტაჟის დასრულებიდან 4 დღეში, ჩემთვის ალბათ ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო რეჟისორი სტენლი კუბრიკი გარდაიცვალა. როგორც ოფიციალური რომში წერია, არავის არ მოუკლია, რა თქმა უნდა, ეგეთი რამე რო ვიღაცა მან ისე არ აღესრულა, მე უბრალოდ გაურკვევლ ვითარებაში გარდაიცვალა.
მაგ დღიდან მოყოლებული ხალხნო დღემდე არაერთი შეთქმულების თეორია გაჩნდა ამასთან დაკავშირებით, რომ თან მითუმეტეს რატომ მაიდამაი სტენლი კუბრიკი. კუბრიკი არის რეჟისორი, რომელმაც გადაიღო ეპოქალური ფილმები, ხო? 2001 წელი კოსმიური ოდისია, The Shining, ნათება, Path of Glory, გზადიდების, მრავალი სხვა, ნუ რითიც ძალიან დიდი დამსახურება და ძალიან დიდი აღიარება აქვს ბრიტანულ კინემატოგრაფიაში და ზოგადად ჰოლივუდში და ყველგან. დამის ფონზე რომ ის იღებს ფილმს, სადაც ესე აშკარად ამხელს ესეთი რაღაც საიდუმლო სახის სინდიკატს, ესე რომ ვთქვათ, რომელზეც ფილმში თავიდან ბოლომდე, ხო გამონები სპოილერი აქ არაფერი არ არის, ანუ არაფერს ვერ გაიგებ თქვენ ისეთ ხა, რომც არ ხო ნანახი და ეს ვიდეო ნახოთ და მერე უყუროთ, არაფერი არ შეიცვლება, უბრალოდ იქ ნახავთ ვიზუალურად ამ ყველაფერს, ტვისტი არაფერი არ იხსნება, რომ ხა მე თქვენ გასპოილერებდეთ რამეში. ამხელს აშკარად საუბრობს რაღაც ორგანიზაციაზე, რომელზეც სახელი იქ არ არის არანაირი იმით, რომ აი მასონები არიან, აი ილუმინატები არიან, ბილბორდელთა კლუბი ან რომელიღაც დაწესება, არ ვაფშე არაფერი არ არის, ძალიან ესე თქვა, აი ფილმის სიუჟეტი, ანუ ფილმის ძირითადი სიუჟეტი, თუ არის ცოლქმარ შორის არსებული ურთიერთობის დრამატიზირება, იქ ეჭვიანობა, ნებები, იქ რაღაც სხვადასხვანაირი მიზეზები და მაგის პარალელურად ხდება ეს მომენტი, თითქოს არაფერი არ არის, რეალურად ყველაფერია აბსოლუტურად, ხო? Ну имазе агар мак ехалапараგი, რომ ფილმი იმიტომ არის მარტო შედევრი, რომ ნუ იქ დიალოგები არის რაღაც ეკლექტიკულა, ძალიან გამართული, ძალიან ძალიერი, ძალიან ბევრად დამფიქრებელი რაღაც არის იმ დეპრესიულ თემებთან დაკავშირებით, ასე ურთიერთობებში არსებული პრობლემები, ფერთა კორექციაზე არაფერი მაქვს ლაპარაკი, თქო რომ ნახავთ, ეხა ტომ კრუზი რო ქუჩაში მიდის ეხა იქ და იქ ბრიტანელთა რაღაც ხალხი რაღაც დაჯგუფება გამოვა და ამას ცემას თუ იმას დაუწყვა, აი როგორ აფერები და ყველაფერი გადანაწილებული, ძალიან სინემატოგრაფიული ფილმია თვითონ. ანუ მართლა ხელოვნების ნიმუში ესე რომ შეხედოთ, მარტო კინოთი რომ შეხედოთ ამ ყველაფერს. და რეალურად აი მე ერთი მომენტია ძალიან საინტერესო, როდესაც გაზეთს გახსნის და წაიკითხავს, რომ ერთი გოგოა გარდაცვლილი უკვე, რომელსაც ის იცნობდა მაქამდე არსებული იმით, ის იცნობდა და თურმე იქ რო ყოფილა, ამან აიღო ყველაფერი, ესე ვთქვათ, მისი ყველანაირი შეცნობები საკუთარ თავზე და ამან გაწირა თავი და როგორც გაირკვევა, ეს გოგო იქნება ჩვეულებრივი მეძავი, რომელსაც მოეწონა ეს პერსონაჟი. Ну, ფილმი რჩება ძალიან საინტერესო სიტყვით, the fuck, და ვსო, დამთავრდა. Ану, საუნდტრეკი იდეალური აქვს. Ну, არანორმალურად ძალიან მაგარი სიუჟეტი, ძალიან მაგარი ატმოსფერო. Ай, ვისაც ნანახი არ გაქვთ, ай, კიდევ ერთხელ გონებით რომ უყურეთ. მაგრამ რამდენად არის თემა იმასთან დაკავშირებით, რომ სტენლი კუბრიკი მართლა იქნა მოკლული და ის ამ ორგანიზაციის მიერ, რომელიც მართლა ამხილა, ნუ ეს დღემდე და ალბათ ძალიან ბოლომდე დარჩება ბრუსით მოცული, იმიტომ რომ ამისხებ რო გითხრა თუ ვინმე ამას გამოიძიებს, გახსნის ან დაამტკიცებს, ნუ ეს პრაქტიკულად შეუძლებელია, უკვე რამდენი წელი გავიდა, მე ის რომ ისინი ისე სუფთად იმოქმედებენ, რომ ესენი ვერცფერას როს ვერ გაიგებენ ვერაფერს. Და ბოლოს, მე რასაც გონია და რასაც ყოველთვის ფიქრობთ, არ მგონია ილუმინატებს ან რომელიმე ეგეთ საიდუმლო ორგანიზაციას ჭირდებოდეს რომელიმე ადამიანისგან მიიღოს გმირი. ან მიიღოს ისეთი პერსონაჟი, რითიც ეს შეთქმულების თავის მოყვარულები ჩამოებღაუჭებიან მას. ესეთი რამე არ მგონია. აგენან გამომდინარე ფიქრობ, რომ შეიძლება ქონდეს 50% კოინსიდენს, უბრალოდ დამთხოვა, და 50% მართლა იყოს ის ადამიანი მოკლული ვიღაც ვიღაცების მიერ, რომელიც თქვენთვის მომიტია. რა ვიცი, რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, დაწერეთ, გაქვთ თუ არა ეს ფილმი ნანახი და ზოგადად რას ფიქრობთ, რა აზრი გაქვთ, რა თეორიას გქონი და რას ემხრობით, დაწერეთ ამის შესახებ და თუ რაიმე ფისადი ფილმი მოგივა თქვენებაში, რომელიც ამბობს რაიმე მნიშვნელოვან სათქმელს, შეგიძლია დაწეროთ კომენტარებში. მე თუ მაქვს ნანახი იმის რეცენზიას ვიდეოს სახით შემოგთავაზებთ, თუ არა და ნახავ და აუცილებლად შემოგთავაზებთ მის განხილვასაც. ახლა კი დროებით.